მოპირკეთდა აუზი, გაილესა, ჩაყენდა სკიმერი, ჩაყენდა შუქები, ჩაყენდა დამცლელი ტრაპი. ახლა ვიწყებთ აუზის მოპირკეთებას. აუზის მოპირკეთება ხორციელდება სპეციალური მასალით, ეს არის გეოტექსტილი, რომელიც არის პოლიპროპილენის ბოჩკოსგან გაკეთებული, იცავს აუზს, იცავს ბაქტერიებისგან და ასწორებს აუზის ზედაპირს. ამის შემდეგ მიდის ლაინერის მონტაჟი. ჩვენი კომპანია არის გერმანული ბრენდის Elbis წარმომადგენელი. ამ შემთხვევაში ჩვენ ვხმარობთ ამ ლაინერს. ლაინერი არის არმირებული და ორმაგი, რაც აძლევს სიმყარეს და თვითონ მწარმოებელი აძლევს 10 წლიან გარანტიას.